პოლონეთის ტერიტორიაზე ორი რაკეტის დაცემის შემდეგ ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან კაბინეტის საგანგებო სხდომა მოიწვია. მიღებულია გადაწყვეტილება გაძლიერდეს ქვეყნის სამხედრო მზადყოფნა და განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდეს საჰაერო სივრცის მონიტორინგზე. ანდრეი მორავიცკის განცხადებით, აუცილებელია მოქალაქეებმა შეინარჩუნონ სიმშვიდე. პოლონეთის პრეზიდენტის განცხადებით კი ამ ეტაპზე ქვეყანას არ აქვს დაზუსტებული ინფორმაცია კონკრეტულად ვის მიერ გაშვებული რაკეტები ჩავარდა პოლონეთის ტერიტორიაზე. პოლონეთის საგარეო უწყებაში დაიბარეს რუსეთის ფედერაციის ელჩი უწყების განცხადებით. რაკეტები, რომელიც პოლონეთის ორი მოქალაქის დაღუპვის მიზეზი გახდა, რუსული წარმოების არის. ჯერჯერობით არ გვაქვს კონკრეტული მტკიცებულება, ვინ ისროლა რაკეტები. მიმდინარეობს გამოძიება, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გამოძიება ყველაფერს დაადგენს. დიდი ალბათობით ეს იყო რუსეთში დამზადებული რაკეტა, მაგრამ ეს ყველაფერი ახლა გამოძიების საგანია. პრეზიდენტი ბაიდენი დაგვპირდა, რომ პოლონეთში გამოაგზავნის ამერიკელ ექსპერტებს, რომლებიც გამოძიებაში დაგვეხმარებიან. მოუწოდებ ყველა პოლონელს ამ ტრაგედიის წინაშე შეინარჩუნოს სიმშვიდე. ჩვენ თავშეკავება და სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. ჩვენ გადავწყვიტეთ პოლონეთის შეარაღებული ძალების შერჩეული ქვედანაყოფების სამხედრო მზადყოფნა გავაძლიეროთ. განსაკუთრებული აქცენტი საჰაერო სივრცის მონიტორინგზე გვექნება.